ეთერშია ახალი სამზა ქართული ოცნების ახმეტის რაიონული შტაბის ხელმძღვანელი ზაქარია ჩინთლაძის დაკავებიდან სამი დღის შემდეგ. ახმეტის რაიონული პოლიციის სამმართველომ ჩინთლაძის მეუღლის მაია წულუკიძის მიმართ სისხლის სამართლის საქმე აღძრა თაღლითობის ბრალდებით. საქმე ეხება ბანკიდან გამოტანილ ორანჟ ბარათს, რომელიც თანამშრომლის სახელზე იყო რეგისტრირებული, თუმცა აღნიშნული ბარათი თავად წულუკიძე სარგებლობდა. სამართალდამცველები ბრალდებულს 1500 ლარამდე დავალიანებას ედევებიან ადვოკატის განცხადებით. თანხის დაფარვის მიუხედავად პოლიციას მის მიმართ აღძრული სისხლის სამართლის საქმე ამდრომდე არ შეუწყვეტია. ქართული ოცნების შტაბის ხელმძღვანელი კი 24 ივნის ხულიდნობის ბრალდებით დააკავეს მას თელავის რაიონულმა სასამართლომ 25-დღიანი ადმინისტრაციული პატიმრობა მიუსაჯა. წინასწარ ვერ გეტყვით შედეგებს, სანამ არ მოჩება წინასწარი გამოძიება, მაგრამ ჩემი სუბიექტური და სამართლებრივი აზრი ასეთია, რომ ეს არის წმინდა წრის სამოქალაქო ხასიათის დავა, რომელიც პროკურატურაში და პოლიციაში არ უნდა შესულიყო. ჩემს ხელთ არსებული ინფორმაცია ასეთია, რომ ჩვენი ამანათები, რაც იქნა შეგზავნილი, იმის მეოცედიც არ იქნა გადაცემული ბატონ ზაქარია ქინქლაძისთვის.